საღამშვიდობისა დღეს სამშაბათია 15 იანვარი. ჩვენ 2019 წლის პირველ საზოგადოებრივ პოზიციას ვიწყებთ და ტრადიციულად ყოველ სამშაბათსა და პარასკევს 21 საათსა და 30 წუთზე შევხვდებით. საქართველოში პოლიკლინიკები და ამბულატორიები საგანგებო რეჟიმით მუშაობენ. ჩვენს რეგიონში ეგრეთ წოდებული ღორის გრიპით, იგივე H1N1 ვირუსით 5 ადამიანი გარდაიცვალა. გადაიდო სკოლებსა და ბაღებში სასწავლო წლის განახლების თარიღი. ტარდება უფასო ვაქცინაცია და ქვეყნის მასშტაბით დადასტურებული ვირუსის შემთხვევაში უფასოდ გაიცემა სამკურნალო პრეპარატი. ვარაუდობენ, რომ თებერვალში ვირუსი ისევ გააქტიურდება. იძლევა თუ არა სტატისტიკა პანიკის საფუძველს, როგორ უნდა დავიცვათ თავი ვირუსისგან. რამდენად ქმედითია სახელმწიფოს მიერ გატარებული ღონისძიებები. გრიპის ვირუსს ეთმობა დღევანდელი ეთერი. სტუდიაში არიან პირველ ბლოგში ბათუმის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის დირექტორის მოადგილე ბადრი პაქსაძე, დალი დავითაძე, ოჯახის ექიმი და საოჯახო მედიცინის რეგიონული ცენტრის დირექტორი და გენადი გოლომანიძე ჰოსპიტალ მედცენტრის ემერჯენსის ექიმი. გადაცემის მეორე ბლოგში კი ჩვენ საუბარს აჭარის ჯანდაცვის მინისტრის პირველ მოადგილესთან და აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორთან ერთად გავაგრძელებთ. გადაცემაში ასევე ტელეფონით ჩაგვერთვება დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი ხათუნა ზახაშვილი. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონი ბადრი გვერდება მაცნე სტუდიიდან. მოგესალმებით ბატონო ბადრი, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ვიდრე დავიწყებთ საუბარს ვირუსთან დაკავშირებით, ნახოთ სიუჟეტი, რომელიც გუშინ მაცნეს გადამღებმა ჯგუფმა მოამზადა. სხეულის მაღალი ტემპერატურა, თავისა და სახსრების ტკივილი, საერთო სისუსტე და გულისრევა. ეს სიმპტომები H1N1 ტიპის ვირუს, ეგრეთ წოდებულ ღორის გრიპს ახასიათებს. რისკ ჯგუფებს ორსულები, ბავშვები და მოხუცები, ასევე ქრონიკული დაავადების მქონე პირები წარმოადგენენ. გრიპი შეიძლება იყოს A, შეიძლება იყოს H1N1. აი ესეთ შემთხვევაში აუცილებელია პირველ 48 საათში ავადმყოფს მიეწოდოს ანტივირუსული პრეპარატები. დანარჩენ შემთხვევებში მიზანშეწონილია დამზოგავი რეჟიმი, ჩვეულებრივად მშვიდი კომფორტული გარემოს შექმნა, სითხეების მიღება ჭარბად, ცხვირის და პირისყრუს სანაცია. სამედიცინო დაწესებულებებში გრიპის სიმპტომებით დღეის მონაცემებით 200-მდე პაციენტი გადის მკურნალობას. აქედან 20 რეანიმაციურ განყოფილებაშია მოთავსებული. აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში პანიკის საფუძველს გამორიცხავენ. ორგანიზაციის ინფორმაციით, პაციენტთა მიმართვიანობამ გასულ კვირასთან შედარებით იკლო. რეანიმაციულ განყოფილებაში გადის პაციენტები მკურნალობას, აქვე აღინიშნება გაწერის ტენდენციაც, შემოდინებაც და გაწერაც. თითქმის მთელი კვირა ნარჩუნდება სტაბილურად ეს ციფრი, მაგრამ ეს არ არის გაყინული ციფრი, ანუ ხდება მათი გაწერაც და ახალის მიდინებაც. ჯანდაცვის სამინისტრო მოქალაქეებს დროული ვაქცინაციისკენ მოუწოდებს. უფასო 10-7.000-მდე მოქალაქემ უკვე ისარგებლა. ის, ვინც ამ სიაში ვერ მოხვდა, ვაქცინაციის ჩატარება თავად უნდა უზრუნველყოს. ღირებულება 10 ლარია. სახელმწიფო უფასოდ პრეპარატ ტამიფლუსაც გასცემს, რომლის მიღება ექიმის დანიშნულების საფუძველზე სააფთიაქო ქსელებშია შესაძლებელი. ჰოსპიტლებში გვაქვს ტამიფლუს მარაგი და მოგეხსენებათ ტამიფლუ დღეის მდგომარეობით როგორც ამბულატორიული პაციენტისათვის, ასევე ჰოსპიტალური პაციენტისათვის გახლავთ აბსოლუტურად უფასო. რისკ ჯგუფები მიმართავენ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრს, ხოლო ზოგადი პოპულაცია მიმართავს სააფთიაქო ქსელებს. შესაბამისი დოკუმენტაციის წარდგენის შემთხვევაში ეს გახლავთ ფორმაცი და რეცეპტის ბლანკი. ბოლო თვენახევრის განმავლობაში H1N1 ვირუსით სულ 16 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის 5 აჭარაში. ამბულატორიები და პოლიკლინიკები საგანგებო რეჟიმში მუშაობას აგრძელებენ. ისინი პაციენტებს სამუშაო დღეებში დილის 9-დან 20 საათამდე, ხოლო უქმეებზე დილის 9 საათიდან 17 საათამდე მოემსახურებიან. მადლობა სიუჟეტისთვის მაცნეს გადამღებ ჯგუფს. ბატონ ბადრი, თქვენით დავიწყებ. როგორი იყო დღევანდელი დღე სასწრაფოსთვის? იკლო თუ არა გამოძახებების რიცხვმა? მოგესალმებით. მიულოთ საფრთხეს მაყურებელს ახალ წელიწადს ვედობას, ყველაფერი საუკეთესო და კეთილი დაგვედებოდეთ. რაც შეეხება კითხვას, გიპასუხებთ, რომ ბოლო 2 დღის განმავლობაში წავიდა ტენდენცია აღნიშნული დაკლებისკენ, რა თქმა უნდა. მოიკლო უნიშნელოდ და კლებისკენ წავიდა ტენდენცია როგორც გამოძახებების, ასევე მწვავე რესპირატორული ვირუსული ინფექციების. რაოდენობრივად უნიშნელოდ, მაგრამ კლება ტენდენციისკენ მაინც წავიდა. საშუალოდ რამდენი გამოძახება იყო და მდგომარეობა როგორია, რა სიმპტომების გამო იძახებენ სასწრაფო სამედიცინო დახმარებას?
ამ სეზონისთვის გამოძახებები რა თქმა უნდა გაორმაგდა, თუ იყო თქვა 200 გახდა 400 ამ სეზონთან დაკავშირებით. ძალიან ბევრია ეს ბათუმის სასწრაფო სამედიცინო დახმარებისთვის გამოძახებების რაოდენობა. ძირითადად ტემპერატურაზე, ყელის ტკივილზე, ხველებაზე, სახსრებში ტკივილზე და ასე შემდეგ, რომელიც ახასიათებს როგორც წვავი რესპირატორულს, ისე გრიპოზულ დაავადებებს. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ მოსახლეობას დანიშნულებას ვერ ვაძლევთ, სიცხის დამწევს ვაძლევთ და გადაყვავს სტაციონარში. ეს გადაყვანის აუცილებლობა საზღვრავს ექიმი თუ თავად აქვს ეს სურვილი, რომ სტაციონარში გადაიყვანოთ, აი H1N1 ვირუსი ჩნდება ადგილზევე თუ აი რატომ ხდება, რომ საავადმყოფოებით შეიძლება იქ თქვას გადაივსო უკვე. მოგახსენებთ რომ თუ არის დატვირთული ანამნეზი, რამოდენიმე დღის ტემპერატურა, აღნიშნული ჩივილები, თქვა ყელის ტკივილი, ხველება და სახსრების ტკივილი და რამოდენიმე დღის ტემპერატურა ხას უსვამ, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა პაციენტი გადაყვავს, მაგრამ თუ არის დასაწყისი ეტაპი პირველი დღე ან მეორე დღე, მაღალი ტემპერატურა, რეკომენდაციებს რა თქმა უნდა ვაძლევთ არადანიშნულებას და აუცილებლობა რომ მიმართონ უბნის ექიმს და აქვე მინდა შემთხვევით ვისარგებლო და მოგახსენოთ რომ სასწრაფო სამედიცინო დახმარება დანიშნულებას ვერ აძლევს, ხოლო სიცხის დამწევს გაუკეთებს და გადაიყვანს კლინიკაში და უკეთესი ვარიანტი გვექნება თუ პაციენტი მიმართავს ამბულატორია, პოლიკლინიკას ან ოჯახის ექიმს, იქვე მიიღებს კვალიფიციურ დანიშნულებასაც, თუ საჭიროა სისხლის ანალიზის გაკეთებას, თუ საჭიროა რენტგენოლოგიურ გამოკვლევას და თუ საჭირო იქნება რა თქმა უნდა იქვე გადაწყვეტა სტაციონარის თემაც. აღნიშნული უკეთესია მოსახლეობისთვის იმდენად რამდენადაც იქვე მისული დანიშნულებით წამოვა სახში თუ რა თქმა უნდა სტაციონარში არ იქნება გასაგზავნი. ბატონო, უკეთ რომ განვუმარტოთ მოსახლეობას. დანიშნულებას ვერ აძლევს, იმიტომ რომ სათანადო კვლევა ვერ ტარდება ადგილზე და თქვა, აი რატომ ვერ აძლევს დანიშნულებას, იმიტომ რომ ეს არ არის მისი კომპეტენცია, ეს ცხადია გასაგებია ჩვენთვის, მაგრამ უკეთ რომ აუხსეთ მაყურებელს, რომ არ გაიგონისენ, რომ თქვა, აი ექიმის ინტერესში არ შედის, ან თქვა, ეს არ არის მისი დანიშნულება, უფლება და ასე შემდეგ, ეს რომ განვუმარტოთ. რა თქმა უნდა. არა მარტო ეხლა მწვავე რესპირატორული ვირუსული ინფექციების დროს ზოგადად სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური დანიშნულებას არ აძლევს. ჩვენ ვართ მხოლოდ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები, რომელიც უწევს სასწრაფო სამედიცინო დახმარებას. შემდეგი თემებისთვის თქვა კვლევა დაჭირდება თუ რაღაც დანარჩენი ამბები გრძელდება სტაციონარში რა თქმა უნდა. გავაგრძელებთ თუ შეიძლება აღნიშნულთან დაკავშირებით, რადგან გამოძახებებმა მოიმატა იყო დაგვიანებები ხანგრძლივი დოვითაც, მაგრამ ამ შემთხვევაში ტემპერატურა პრიორიტეტი არ არის, რა თქმა უნდა, სასწრაფო დახმარებისთვის უფრო აუცილებლობას და პრიორიტეტს წარმოადგენს. შემთხვევები ვთქვათ ვარდნა, ავარია, დაჭრა და ასეთი შემთხვევები, სადაც სასწრაფო აუცილებლობას წარმოადგენს და ჩვეულებრივი დანარჩენი გამოძახებები. ამიტომაც იყო სიტუაცია, რომ დაგვიანება ხდებოდა ტემპერატურაზე. ტემპერატურა კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ არ არის პრიორიტეტი. სასწრაფო სამედიცინო დახმარებისთვის უფრო პრიორიტეტული სხვა თემებია, მაგალითად გულის შეტევა, უგონო მდგომარეობა, ქუჩის შემთხვევა, ავარია, ჩამოვარდნა, ჭრილობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მშობი არის იგივე. ამიტომ ტემპერატურაზე მოსახლეობას მინდა განვამარტო და ბოდიშიც მოვხადო იმ თემასთან დაკავშირებით, რომ იყო დაგვიანებები, მოგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ 400-ზე მეტი გამოძახება იყო დღე-ღამის განმავლობაში. თუმცა ბოლო 2 დღეა ტენდენცია წამოვიდა კლებისკენ და ეს რა თქმა უნდა კარგია. აქვე გეტყვით, რომ მერის კეთილინებით, რა თქმა უნდა, მერის სამსახურის ამ სეზონთან დაკავშირებით ყოველწლიურად იყო და წელსაც დაემატა 2 დამატებითი ბრიგადა. რაოდენობრივად, რა თქმა უნდა, გაიზარდა ბრიგადების რაოდენობა და ეს ერთ-ერთი ფაქტორია იმის, რომ უფრო სწრაფად მოხერხდეს და ყველა გამოძახებაზე დროულად მივიდეს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა. ამ ეტაპისთვის უკვე დროულად ხდება ყველაფერი და რა თქმა უნდა, პრიორიტეტი როგორც აღნიშნე, რომ შემთხვევები და უფრო კრიტიკული შემთხვევები, რა თქმა უნდა, პრიორიტეტი იყო და იქ დროულად მიდიოდა. ამიტომაც ხდებოდა ეს სიტუაცია, რომ ტემპერატურა რადგან პრიორიტეტი არ იყო, გადაწეული იყო მეორე პლანზე და ხდებოდა ხშირად დაგვიანებები და გამოდიოდა აქედან. ბატონო გენად, თქვენთან როგორია სიტუაცია, აი ბოლო მორიგეობიდან გამომდინარე, თუ შეგიძლიათ სტატისტიკურად რო თქვათ და როგორ ხდებოდა მეტი ადამიანი მოყავდა სასწრაფოს, თუ თქვათ თვითდინებით შემოსული პაციენტების რაოდენობა იყო მეტი და რამდენად ხშირი იყო რამდენიმე დღის ტემპერატურის შემდეგ როცა მოგმართავდნენ? მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა გიხდით მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, რესპირატორული ჩივილებით ძალიან ბევრი პაციენტი მომართავდა კლინიკას, უმრავლესობა იყო სასწრაფო დახმარების ბრიგადით გადმოყვანილი. მათგან ძალიან ბევრს დაინიშნა ტამიფლუ, რაც შეეხება თვითდინებით ძალიან ბევრი პაციენტი იყო.
მე მინდა გამოვყო ის სიტუაციები, როდესაც პაციენტი დაგვიანებით მომართავს კლინიკას, მას უკვე აღენიშნება ჰაერის უკმარისობა, ეს არის რამოდენიმე დღის განვითარებული ცხელება, მათ დაუდგინდათ პნევმონიის დიაგნოზი, ეს არის ფილტვის ანთება, რომელიც აუცილებლად აგრძელებს შემდგომში მკურნალობას სტაციონარში. დაახლოებით რამდენი ტამიფლუს მოხმარება რამდენ პაციენტს დაჭერდა? აი მაგალითად იანვრის დასაწყისში თუ ყოველ მესამე პაციენტი შემოდიოდა რესპირატორული ჩივილებით და მას ენიშნებოდა ტამიფლუ, განსაკუთრებით ტამიფლუ ენიშნება ისეთ პაციენტებს, რომლებიც წარმოადგენენ მაღალი რისკის ჯგუფს, ესენი არის ქრონიკული დაავადებებით პაციენტები, შაქრიანი დიაბეტი, გულსის სარღვთა დაავადებები, ქრონიკული ობსტრუქციული ფილტვის დაავადებები, მათ ყველა მიზეზ გარეშე, ესე ვთქვათ, უნიშნავთ ტამიფლუს, რადგან გართულების რისკი მაღალია. რაც შეეხება ისეთ პაციენტებს, რომლებსაც ტემპერატურული რეაქცია 38 და უფრო მაღალი აქვს, ენიშნებათ ტამიფლუ იმ შემთხვევაში, როცა უტარდებათ ინფექციონისტის კონსულტაცია, შემდგომ დაენიშნებათ ზოგადი ინტოქსიკაციისგან გამომდინარე ენიშნებათ ტამიფლუ. თავი პაციენტების მხრიდან ამდენად იყო ეს რომ აუცილებლად ტამიფლუ უნდა მიიღონ და აუცილებლად H1N1 ვირუსით არიან დაავადებულები, ესე ფიქრობენ, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას რომ გაჩნდა ეს რაღაც პანიკური შიში თუ შეიძლება ასე დაერქვას. მინდა გითხრათ, რომ პაციენტების მომართვიანობა ძირითადად გაზარდა მოსახლეობაში არსებულმა პანიკამ. თქვენ წარმოიდგინეთ მოსახლეობის უმრავლესობა, ვინც კი ჩვენს კლინიკაში მომართავდა, ითხოვდა ტამიფლუს დანიშნვას, რომლებიც არ წარმოადგენენ არანაირ რისკის ჯგუფის პაციენტებს, ასევე პროფილაქტიკის მიზნით ითხოვდნენ, რომ დაგვინიშნა მათთვის ტამიფლუ, რაც არ არის რეკომენდირებული რა. და პროფილაქტიკისთვის ეს მედიკამენტი არ მოიხმარება. არ მოიხმარება პროფილაქტიკისთვის. მადლობა, ქალტონდალი. თქვენთან რა მდგომარეობა სკოლებში, ბაღებში არ დაიწყო სასწავლო წელი, არ განახლდა იმის გამო, რომ თქვა და ეს საყოველთაო ვირუსი შეიქმნა და პრინციპში შესაძლებელია იმ ფონზე, როდესაც მოსახლეობას მსგავსი შიში იპყრობს, არც ეტარებინათ ბავშვები, იმიტომ რომ არის კერძო საბავშვო ბაღები და სკოლები, სადაც დაიწყეს სწავლა, თუმცა ძალიან მცირე რაოდენობით დადიან მოსწავლეები. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მინდა გითხრათ, რომ ავადობის მაჩვენებელი საკმაოდ გაიზარდა ბავშვებში. ძირითადად ავადობის მაჩვენებელი გაიზარდა როგორც ბავშვებში, ასევე მოხუცებში, ასაკოვნებში. გაიზარდა მომართვიანობა ამბულატორიაში. მომართვიანობა გაიზარდა ბოლო 3 კვირის განმავლობაში ძირითადად და მინდა გითხრათ, რომ 3-ჯერ, 4-ჯერ მეტად გაიზარდა, მაგრამ ბოლო დღეების განმავლობაში, ბოლო კვირის განმავლობაში მომართვიანობა შემცირდა. ძირითადი ჩივილები, რითაც მოგვმართავენ, ეს არის ხველა, ტემპერატურის მომატება, საერთო სისუსტე, ადვილად დაღლა, რაც ახასიათებს მწვავე რესპირატორულ ვირუსულ დაავადებას და მომართავს პაციენტი ამჩევლებით ოჯახის ექიმს, რომელიც ოჯახის ექიმი შემდგომ უკვე წყვეტს მკურნალობის ტაქტიკას. ვერ გეტყვით, რომ აუცილებელი არ იყო ბაღების და სკოლების გადადება, იმდენად რამდენადაც ავადობა საკმაოდ გაზრდილია ამასაკობრივ ჯგუფში, ეს აუცილებლად უნდა მომხდარიყო, რადგან დაავადებას ახასიათებს კონტაქტი მით უმეტეს არ არის სასურველი დაავადებულ პოპულაციასთან, იმდენად რამდენადაც კონტაგიოზულია დაავადება. ტაინაძის განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ კოლბაში ვერ გვეყოლება ბავშვები და სკოლის მოხსნა, ეს არნიშნავს იმას, რომ პრინციპში არ წარმოადგენს აუცილებლობას, ეს მისი განცხადება იყო. ბავშვები სახლში, ეზოში, ესე იზოლირებულად ხო ვერ გვეყოლება. რა, აი რითი თქვათ იცვლება სიტუაცია? რა საკვირველია იზოლირებულად ყოფნა არ არის აუცილებელი, უბრალოდ მოვარიდოთ უნდა რამდენიმე აუცილებელი მომენტია გასათვალისწინებელი. ძირითადად პრევენცია, დაავადების პრევენცია არის აუცილებელი. პრევენცია გულისხმობს ჰიგიენის ნორმების დაცვას, გულისხმობს დაავადებულთან კონტაქტის თავის არიდებას. ჰიგიენის ნორმები არის ძირითადად ხელების დაბანა მხოლოდ
თვალისწინებს ხელების დავანას საპნითა და ცხელი წყლით, ასევე კარგია დამუშავება სპირტით, წყალბადის სეჟანგით. პრევენცია გულისხმობს მოვარიდოთ დაავადებულთან კონტაქტს ჯანმრთელი ბავშვი თუნდაც მოზრდილი და აუცილებელია თუ კი დაავადების დასაწყისი ნიშნები გამოჩნდება, აუცილებელია ოჯახის ექიმთან ვიზიტი. იმდენად, რამდენადაც საწყისი ეტაპისთვის დაკვალიანდეს მკურნალობის შემდგომი ეტაპებისთვის. ოჯახის ექიმთან ვიზიტი მინდა მოუწოდო მოსახლეობას, რომ შექმნილი პანიკასთან დაკავშირებით, რომ არ არის იმდენად რთული, რამდენადაც ეს ჩვენ გვესმის, აუცილებლად მომართონ ოჯახის ექიმს, აუცილებლად დაკვალიანდნენ შემდეგი ეტაპებისთვის, კი ბატონო, ჩვენ რეკომენდაციებზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. ახლა ჩვენ ხათუნა ზახაშვილია ხაზზე. მოგესალმებით, ქალბატონ ხათუნა, გესმით ჩვენი ხმა? მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში ჩართულობისთვის. პირველ რიგში უნდა გკითხოთ, რამდენად არის ეს პანიკური შიში, პანიკა, რომელიც მოსახლეობაში ახლა სუფევს, რამდენად შესაბამისობაშია იმ რისკებთან, თქვათ, სიკვდილიანობა, სტატისტიკა, რამდენად არის პანიკის საფუძველი? ის რაც ხდება ახლა საქართველოში არაფრით გამოირჩევა ევროპის დანარჩენი რეგიონისგან და არაფრით გამოირჩევა ჩვეულებრივი გრიპის სეზონური გავრცელებისგან. ეს ნამდვილად არ არის განსაკუთრებული პანიკის საფუძველი. უბრალოდ ადამიანებმა უნდა ვიცოდეთ როგორ შევხვდეთ გრიპს, როგორ მოვემზადოთ გრიპთან შესახვედრად და იმ შემთხვევაში, როცა გრიპი იწყებს გავრცელებას, რა ღონისძიებები უნდა გავატაროთ ჩვენ თითოეულმა მოქალაქემ და რა ღონისძიებებს ატარებს ასეთ დროს ჯანდაცვის უწყებები, რომლებიც მზად ხვდებიან ხოლმე გრიპის სეზონურ გავრცელებას. და ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, გრიპი არის არასასიამოვნო დაავადება, ის არასასიამოვნოა ნებისმიერ შემთხვევაში, როცა ადამიანი ავადდება, იმიტომ რომ ეს არის მაღალი ცხელებითა და ინტოქსიკაციით მიმავალი დაავადება, თუმცა ძირითადი უმრავლესობა, ვინც დაავადდება გრიპით და სეზონის დროს, როგორც წესი, ბევრი ადამიანი ავადდება, სრულიად გამოჯანსაღდება 7 დღის თავზე, ძალიან ცოტა დაავადდება იმდენად მძიმე ფორმით, რომ მას დასჭირდება ჰოსპიტალიზაცია, სამწუხაროდ გრიპი არის დაავადება, რომელიც რიგ შემთხვევაში კლავს. ეს არის კლავს, ქალბატონ ხათუნა, ჩაგეთვებით. კლავს იმ შემთხვევაში, თუ მას აქვს სხვა ქრონიკული, თქვა, დაავადებებიც, თუ აი მხოლოდ აი ვირუსის შეყრის შემთხვევაში დაგვიანებული მკურნალობის ან ასე შემდეგ გდება. როგორც აღწერენ და არსებობს მსოფლიო სტატისტიკა, ძირითადად გრიპის უკიდურესი გართულება, რომელიც შეიძლება დასრულდეს ლეტალურად, ასოცირებულია ხოლმე რაიმე სხვა მდგომარეობასთან ან დაავადებასთან. რომელთანაც შეიძლება ქონდეს იმ კონკრეტულ შემთხვევაში საქმე, შეიძლება იყოს ქრონიკული დაავადება, რაიმე მდგომარეობა, რომელიც გრიპის ინფიცირების შემთხვევაში შეიძლება გახდეს ადამიანის სიცოცხლისათვის საშიში. სიტუაცია, რომელიც ახლა გვაქვს საქართველოში, ეს განსხვავდება გასული წლის, თქვა, სტატისტიკიდან, მდგომარეობიდან, ვითარებიდან, თუ ეს არის ჩვეულებრივი სეზონური აი სტატისტიკა, რა შეგიძლიათ თქვა ამასთან დაკავშირებით? დიახ, ეს გახლავთ ჩვეულებრივი სეზონური სტატისტიკა. მას შემდეგ, რაც საქართველოს აქვს შესაძლებლობა და აკეთებს ზედამხედველობას გრიპის ვირუსებზე, მსგავსი ტიპის სეზონი ჩვენ არაერთხელ გადაგვიტანია, ქონია ავადობა უფრო მაღალი ჰოსპიტალიზაციის რაოდენობაც, უფრო მძიმე გამოსავლის მნიშვნელოვნად მეტი რაოდენობაც. წლევანდელი სეზონი არის ძალიან ტიპიური, არაფრით გამოირჩევა უცნაურობით. თუმცა, ქალბატონ ხათუნა, ის რომ გადაიდო სასწავლო წლის განახლების პროცესი, ის რომ გადავიდა საგანგებო რეჟიმზე საავადმყოფოები, ის რომ პრემიერის გადაწყვეტილებით უფასოდ რიგდება ტამიფლუ. აი ამანაც გარკვეულწილად იქონია მოსახლეობის შეშინებაზე, თუ არ ვიცი როგორ შეიძლება ეს ითქვას. ამან იქონია გავლენა იმაზე, რომ ადამიანებში გაჩნდა ეს პანიკური შიში და სჭირდებათ თუ არ სჭირდებათ, ითხოვენ რომ მათ დაენიშნოთ და მიეცეთ ეს პრეპარატი. დავიწყოთ იმიდან, რატომ მოხდა და რა საჭიროება არის იმისი, რომ ადამიანებმა იცოდნენ საერთოდ რა ხდება ჩვენს გარშემო და რომ ისინი თქვათ გრიპით ხდებიან და არა სხვა რაიმე რესპირაციული ვირუსით.
პირველი ეს, მეორე ის, რომ გრიპისათვის მზადება იწყება არა მაშინ, როდესაც გრიპის ვირუსი გავრცელდება გარემოში, არამედ ბევრად უფრო ადრე, როდესაც ადამიანებს მოუწოდებენ და ორჩევენ, რომ ჩაიტარონ იმუნიზაცია სეზონური გრიპის საწინააღმდეგოდ. ამასთან უნდა აღვნიშნოთ, რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ავრცელებს რეკომენდაციას, რომ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია არასდროსაა გვიან და მაშინ, როდესაც გრიპის ვირუსი იწყებს გავრცელებას, აქ მუშაობს ასე ვთქვათ ორი საკვანძო ასპექტი, ეს არის დაავადებულთა კონტაქტების შემცირება, რაც იცავს საზოგადოებას დაავადების გავრცელებისაგან და მეორე დროული ადეკვატური მკურნალობა, მათ შორის ანტივირუსული პრეპარატებით, ექიმის დანიშნულებით, რაც მცირედ ამცირებს გრიპით ავადობის ხანგრძლივობას თითოეულ ადამიანში და იძლევა მძიმედ შემთხვევებისათვის კეთილსაიმედო პროგნოზს. დაავადებულთა კონტაქტების შემცირება ეს არის ქმედება, რომელიც შეგვიმცირებს საზოგადოებაში დაავადების გავრცელებას. თუ ჩვენ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ადამიანთა კონცენტრაციას შევამცირებთ, რა თქმა უნდა, დაავადების გავრცელების რისკიც მცირდება. შესაბამისად, განიტვირთება ერთი მხრივ ჯანდაცვის სისტემა, დაწოლილი დიდი რაოდენობით ავადმყოფები. ხათუნა, ნებისმიერ პერიოდში, აი თქვა, არის ხოლმე პერიოდი, რომ არის რაღაც ჩუტყვავილას ვირუსი გავრცელებული, სხვა ვირუსები. აი ამ შემთხვევაში ესე სკოლების და ბაღების დაკეტვა შეიძლება, რომ თქვა, აი ყოველ სეზონზე, როდესაც რაღაც ვირუსი გავრცელდება, ეს ნორმალურია თქვენი აზრით? ჯერთ ყველა დაავადებას თავისი გადაცემის მექანიზმი აქვს და თავისი თავისებურება როგორ გავრცელდეს ის გარემოში და სად იპოვოს ის ჩიხი, სადაც შეიძლება გავრცელებისთვის საუკეთესო არეალი მოიპოვოს. ამ ტიპის ქმედება, როგორც არის საზოგადოებრივი დისტანცირება, რეკომენდებული იყო პოსტსაბჭოთა სივრცეში, თუმცა არ არის რეკომენდებული ევროპის ქვეყნებში, თქვათ ამერიკის შეერთებულ შტატებში და ასე შემდეგ. ითვლება, რომ ეს არის განათლების სისტემის პრეროგატივა, რომელიც წყვეტს სასწავლო პროცესი იმისგან დამოკიდებულებით, რამდენად სრულყოფილია ის, თუ გაცდენების რაოდენობა ძალიან მაღალია, ალბათ ჯობია გადავადდეს სასწავლო პროცესი, ვიდრე არასრულყოფილად მიიღოს ის. კარგი, ბოლო კითხვას დაგისვამთ ვაქცინაციასთან დაკავშირებით, მინდა გკითხოთ, გაჩნდა მოსაზრება და საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა გრიპის ვაქცინაც შევიდეს იმ სავალდებულო ვაქცინების ნუსხაში, ჩამონათვალში. გრიპის ვაქცინა მაღალი რისკის კატეგორიებისთვის დღესაც მტკიცედ რეკომენდებულია, ძალიან რეკომენდებულია შეიძლება ითქვას. ამასთანავე გარკვეული ტიპის დასაქმებული ადამიანებისთვის, თქვათ იგივე სამედიცინო პერსონალისთვის ასევე არის მტკიცე რეკომენდაცია, რომ მათ ჩაიტარონ ყოველწლიურად სეზონური გრიპის ვაქცინა. და ამას ალბათ სავალდებულოების გადაწყვეტილება არც კი ჭირდება, იმდენად საჭიროა. თუმცა ლეგენდები, ქალბატონო ხათუნა, ალბათ პირველად ჩემგან არ გაიგებთ ამას, ლეგენდა იმის შესახებ, რომ აცრებს აქვს უკუჩვენება, საკმაოდ მყარად არის რიგ სეგმენტებში საზოგადოების. კი ბატონო, და არც არავინ არ ამბობს, რომ აცრებს აქვს, არა აქვს უკუჩვენება, აცრა ეს არის ჩამრევი პროცედურა, რომლის დროსაც შეყვავს უცხო ანტიგენი ორგანიზმში და მას აქვს უკუჩვენებები, თუმცა უნდა ვთქვათ და რაც მთავარია, ეს უკუჩვენებების ჩამონათვალი არის სინამდვილეში ძალიან მცირე, ეს არის იგივე მწვავე დაავადება, როდესაც არ უნდა ჩატარდეს აცრა და სულ რამდენიმე მდგომარეობა, რომლის დროსაც ექიმი გადაავადებს აცრას სამომავლოდ, ასე ვთქვათ, უკეთესი თუმცა ვაქცინაცია ადამიანებმა უნდა ჩაიტარონ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, დაგემშვიდობებით. ხათუნა ზახაშვილი გვერდებოდა ჩვენ დედაქალაქიდან. ქალბატონ დალი, რეკომენდაციებზე მინდა ვისაუბროთ, უკვე ძალიან ცოტა დრო რჩება ჩვენ გადაცემის პირველი ბლოკის დასრულებამდე. როგორ იწყება აი პირველი რა არის და როდის უნდა მოგმართონ, იმიტომ რომ ბატონი ბადრით საუბრობდა, რომ რამდენიმე დღის ტემპერატურის შემდეგ იძახებენ სასწრაფოს, საავადმყოფოშიც არ მიდიან.
და აი როგორ გასაგებია რომ მანამდე ვიდრე ვთქვათ გავცივდებით და ვიდრე ტემპერატურა აგვიწევს ხელი უნდა დავიბანოთ, მაგრამ აი როცა უკვე აი პირველადი სიმპტომები რა არის? აი მოკლედ გეტყვით ამ სიმპტომების შესახებ, რომელიც მოსახლეობისთვის აუცილებელია აღნიშნულ მდგომარეობასთან დაკავშირებით პანიკაც არის შექმნილი. იწყება ხვრელი ძირითადად და მაღალი ტემპერატურით, ხშირ შემთხვევაში ახლავს თავის ტკივილი, თავბრუსხვევა, უფრო გართულებულ შემთხვევაში გულისრევა, ღებინება და კიდევ უფრო გართულებულ შემთხვევაში სუნთქვის გაძნელება და სუნთქვის გაძნელება, რომელიც ძირითადად პნევმონიასთან არის კავშირში. ამბულატორიული პაციენტად ითვლება, როცა არის ხველა, ყელის ტკივილი, თავბრუსხვევა, თავის ტკივილი, ტემპერატურის მომატება, ჩვეულებრივად ეს არის ამბულატორიული პაციენტი, რომელიც შეიძლება იმართოს ბინაზე და ოჯახის ექიმის კონსულტაციას აუცილებლად უნდა მიმართოს ოჯახის ექიმს, მაგრამ უნდა მიმართოს ამბულატორიულად და არა სტაციონარში. ბოლო პერიოდში, როგორც ბატონი ბადრი მოგახსენებს და როგორც სტაციონარიდან ისმის, ბოლო პერიოდში პაციენტების დიდი რაოდენობა მიმართავს პირდაპირ სტაციონარს და იძახებს სასწრაფოს დახმარებას. უკეთესია თუ კი გეგმიურ ვიზიტზე მიბრძანდებიან ოჯახის ექიმთან და იმ მოკლე რეკომენდაციას მიიღებენ, რომელიც აუცილებელია ბინაზე მკურნალობისთვის, ეს რა თქმა უნდა იმ რისკისგანაც დაიცავს პაციენტებს, რომ იმ ვირუსებისგან, რომელიც ფართოდ არის გავრცელებული, თუნდაც სტაციონარში და თუნდაც ანუ უცხო ადამიანებთან ურთიერთობის დროს და ძირითადი ჩემი რჩევა იქნება, რომ პანიკის გარეშე მიმართონ ოჯახის ექიმს და ჩაიტარონ მკურნალობა. ჰიგიენის ნორმების დაცვა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძირითადი პრევენციული ღონისძიებებია და ბოლო ეტაპზე თუ კი არის რთული სიმპტომები, როგორც არის სუნთქვის გაძნელება, ოჯახის ექიმი თვითონ გადაამისამართებს რასაკვირველია პაციენტს, ისინი იმყოფებიან ოჯახის ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. მინდა ვთქვა ისიც, რომ ძალიან დიდი შრომა ჩაიდო ამ პერიოდის განმავლობაში და ყველა მედიკოსს მინდა მადლობა გადაუხადო ამისათვის, იმიტომ რომ მაქსიმალური ჩართულობა იყო ამ პერიოდის განმავლობაში მათი მხრიდან და ის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოქალაქეებისათვის. მადლობა. ბატონ გენად, თქვენ მინდა გკითხოთ ვაქცინაციაზე საუბრობთ ჩვენ ქალბატონ ხათუნასთან ერთად და არის ეს მოსაზრება, მოსახლეობას აქვს გარკვეული შიში ვაქცინის მიმართაც, ფიქრობენ რომ რაღაც შეიძლება ამან ვარესი აი ის რომ აცრა უნდა ჩაუტარდეს ადამიანს. ამაზე ვთქვათ, რა შემთხვევაში არ უნდა გაიკეთონ აცრა, რა შემთხვევაში იკრძალება აცრა, ეს რომ ვუთხრათ, არის რაღაც დაავადებები, რომლის დროსაც ექიმიც არ აკეთებს აცრას, მაგრამ ის რომ აცრა ცუდია, ეს ლეგენდა, ეს მოსაზრება რომ გარკვეულწილად გაუფანტოთ მოსახლეობას. კი, საკმაოდ მოსახლეობაში უკვე ფიქრობენ ამასთან დაკავშირებით, რომ ძალიან დიდი გვერდითი ჩვენებები აქვს ამას და ბევრისთვის მიუღებელია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ არ იქნებოდა ესეთი აფეთქება და პანიკა, რომ მოსახლეობა მობილიზებული შეხვედროდა აი ამ სეზონს გაიკეთებინა აცრა. ნუ ყველაფერი ასე თუ ისე დადებითად წავიდოდა. რაც შეეხება იმას, რომ გაიკეთოს თუ არა, ეს აუცილებელია უნდა გაიკეთოს და არ უნდა გაიკეთოს იმ შემთხვევაში თუ უკვე რესპირატორული ჩევილები. ვკეთრავთ? თუ რესპირატორული ჩევილები გამოვლინდათ, აუცილებელია მიმართონ ოჯახის ექიმს, ვიდრე გაიწავიდნენ და გაიკეთონ აცრა. ასეთ შემთხვევაში აკრძალულია აცრის გაკეთება. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკი ამოიწურა. მთავარი რეკომენდაცია მაინც არის ის, რომ ჩავიტაროთ ვაქცინაცია. გადაცემის სტუმრები იყვნენ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის დირექტორის მოადგილე ბადრი პაქსაძე, დალი დავითაძე, ოჯახის ექიმი, საოჯახო მედიცინის ცენტრის რეგიონული დირექტორი და გენადი გოლომაინძე, ჰოსპიტალ მედცენტრის ემერჯენსის ექიმი. მადლობა, რომ მონაწილეობდით გადაცემაში. ჩვენ რეკლამის შემდეგ შევხვდებით, დაგვალოდეთ. დაბრუნდა საზოგადოებრივი პოზიცია პირდაპირ ეთერში. აჭარის ჯანდაცვის მინისტრის პირველ მოადგილე ნინო ნიჟარაძე და აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორი რუსუდან შავიშვილი არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოგესალმებით ქალბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ დავიწყოთ ქალბატონ რუსუდან. როგორია ბოლო მონაცემების სტატისტიკა აჭარაში?
მოგიხსენებათ, გრიპი ეს არის ძალიან კონტაგიოზური, ანუ გადამდები დაავადება, ინფექციური, რესპირატორული, ჯგუფს მიეკუთვნება და იწყება ის გასული წლის მე-40 კვირიდან და გრძელდება მიმდინარე წლის მე-20 კვირის ჩათვლით. მოგიხსენებათ, რომ როგორც საყოველთაოდ ახლა არის ცნობილი მედიადან და ისეც ჩვენს სფეროში პიკი, გრიპის პიკი დაიწყო დაახლოებით 51-მე-12 კვირიდან და მოიცავდა ახალი წლის პირველ კვირას. გრიპს აქვს ტალღისებური მიმდინარეობა და მის მიმდინარეობაში არის პიკური პერიოდები და ზუსტად ეს პერიოდი არის. საქართველოში წინსწრებით მიდის ეს პიკური პერიოდი, ჩვენთანაც აჭარაში შეინიშნებოდა და დაფიქსირებულია ზუსტად ეს მონაცემები. სწორედ ამ პერიოდს ემთხვევა შემთხვევების გახშირება, მომართვიანობის გაზრდა, როგორც ამბულატორიულ ქსელში, სასწრაფო დახმარების გამოძახებათა სიხშირის მომატება და ჰოსპიტალური რიცხვი პროცენტის მომატება ჰოსპიტალურში გრიპის შემთხვევების. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელმა რამდენიმე წუთის წინ ჩვენს ეთერში განაცხადა, რომ ეს წლევანდელი სტატისტიკა, სეზონი, გრიპიანობა არაფრით არ განსხვავდება გასული წლებისგან. აი ეს რამდენად ეთანხმებით თქვენ ამას, იმიტომ რომ შეიქმნა ქვეყანაში რაღაც გარკვეული პანიკა, რადგან პრემიერმა გადაწყვიტა, რომ ეს მედიკამენტი უფასოდ დაერიგებინა, ვაქცინაცია, საგანგებო სიტუაცია, სკოლების გადადება და ასე შემდეგ. მოგიხსენებათ, რომ გრიპი ეს არის სეზონური დაავადება და წლევანდელი სტატისტიკური მონაცემების მონიტორინგი ითვალისწინებს შედარებით მონიტორინგსაც გასული წლების გრიპის სეზონებთან მიმართებაში. თუმცა შარშანდელი სეზონი პარალელისთვის არ გამოგვადგება, იმიტომ რომ ამ პერიოდში უბრალოდ შარშან ცირკულირებდა სხვა ტიპის ვირუსი და ჩვენ შედარებისათვის ვიღებთ იმის წინა წელს, ანუ შარშან წინინდელ წელს. თუ კი ჩვენ გავავლევთ პარალელს, არანაირად იმ წელს არ ვუსწრებთ მონაცემებით პირიქით რაღაც კომპონენტებში, კიდეც ჩამორჩებით და ამ პერიოდში, ამ მომენტში ეს ჩამორჩენა პირიქით დადებით და პოზიტიურ ნიშანს ნიშნავს. ეს გახლავთ ინციდენტობის მაჩვენებელი, რომელიც არის შემთხვევათა რაოდენობა 100,000 მოსახლეზე, ეს არის ჰოსპიტალური პროცენტული წილი ამ დაავადების და ასე რომ არანაირი საგანგაშო ეს არის გრიპისთვის დამახასიათებელი ჩვეულებრივი სიტუაცია. რაც შეეხება იმ კითხვას, რომ ეს არის რაღაცა საგანგაშო, საგანგაშო აქ არის ის, რომ გრიპი ზოგადად არ არის უბრალო დაავადება, ეს არის საკმაოდ სერიოზული ინფექციური დაავადება, რომელიც ვლინდება ძალიან დიდი გართულებებით, თუმცა ამავდროულად გრიპი გახლავთ თვითგანკურნებადი დაავადება და სადღაც 70-80%-ის ფარგლებში პაციენტი თავისით ინკურნება. ამიტომ გრიპის მართვა შეიძლება ის ბინის პირობებში, ანუ ამბულატორიულად და გართულების შემთხვევაში ექვემდებარება უკვე ჰოსპიტალიზაციას. მადლობა, დაგიბრუნდებით ქალბატონოსიდან. ქალბატონ ნინო, რამდენად მომზადებული შეხვდა აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო ამ გრიპის სეზონს? მოგესალმებით. როგორც მოგეხსენებათ, გრიპის სეზონი მე-40 კვირიდან დაიწყო და ამ ხნის განმავლობაში მიმდინარე წლის მე-20 კვირამდე ზოგადად ქვეყნის მასშტაბით გროვდება ყოველკვირეული ინფორმაციები, ამბულატორიული შემთხვევები, ჰოსპიტალური შემთხვევები, რომლებიც ცენტრალურ დონეზე იგზავნება, საყრდენი ბაზებიდან, ანუ ძირითადი ჰოსპიტალებიდან ხდება ლაბორატორიული დიაგნოსტიკა, რასაც მხოლოდ მნიშვნელობა აქვს ეპიდემიოლოგებისათვის, თუ რომელი ქვეტიპის ვირუსი ცირკულირებს, ხდება მონაცემთა შეჯერება, აგრეგირება, ანალიზი გასული წლის და იმის წინანდელი წლების ეპიდსიტუაციასთან და გარკვეული პროგნოზების გაკეთება. რა თქმა უნდა, ეს ყველა ღონისძიება მიმდინარეობს, რასაც ყოველკვირეული სახე აქვს, თუმცა მას შემდეგ რაც შედარებითი მატება დაფიქსირდა რეგიონში, ჩვენი უწყება გადავიდა და საზოგადოებრივი ჯანდაცვა ყოველდღიურ რეჟიმში ინფორმაციის შეგროვებისა და
დამუშავების ჩვენ პრაქტიკულად ყოველწუთიერ ინფორმაციას ვფლობთ თუ რომელ სამედიცინო დაწესებულებაში რა გვაქვს ჰოსპიტალიზაცია, რა გვაქვს უფრო მძიმე შემთხვევები და შესაბამისად ამბულატორიული მომართვიანობა. ამ მომართვიანობის გათვალისწინებით ჩვენ ვახდენთ რეგულირებას სამუშაო საათებისა პოლიკლინიკებისა. უკვე 3 კვირის განმავლობაში ყველა პოლიკლინიკა მუშაობს გახანგრძლივებული რეჟიმით. სამუშაო დღეებში 8 საათამდე, ხოლო შაბათ-კვირას 6 საათამდე. პრაქტიკულად 24 საათიან რეჟიმში არის საზოგადოებრივი ჯანდაცვა დატვირთული, რომელიც ახდენს ტამიფლუს უფასოდ გაცემას და მოგეხსენებათ, როგორც ცენტრალური ხელისუფლების მიერ იქნა დაანონსებული, პრაქტიკულად ყველა მომართვიანობა, როგორც ამბულატორიული, ასევე ჰოსპიტალური გრიპთან დაკავშირებული არის აბსოლუტურად უფასო ჰოსპიტალურ და ამბულატორიულ სექტორში. განმარტებას მივცემ ამბულატორიულ სექტორში სასურველია მოქალაქე მიმართავდეს თავის ოჯახის ექიმს, სადაც ის უფასოდ მიიღებს სერვისს, ხოლო ჰოსპიტალურს არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი ბენეფიციარისათვის ეს მომსახურება გახლავთ უფასო. კაპიტან ნინო, ის რომ თებერვალში შესაძლოა ისევ იმატოს ისევ გააქტიურდეს ვირუსი. ამასთან დაკავშირებით რა პრევენციული ღონისძიებების ჩატარება იგეგმება? მოგახსენებთ, ზოგადად ეს ასე ვთქვათ მოსალოდნელი მატება დაანონსდა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ, რომელიც აკვირდება იმ ქვეყნების მონაცემებს, ვინც აგზავნის ყოველკვირეულ და ყოველდღიურ ინფორმაციას. დაახლოებით 34 ქვეყანა აკეთებს ინფორმაციის გადაგზავნას და მათ შორის 5 ქვეყანა ფართო გავრცელებას ანონსებს გრიპისა. ამ 5 ქვეყნიდან გავუყობ ჩვენს მეზობელ ქვეყანას თურქეთს, რომელთა სიაში ასევე არის საქართველო. თუმცა საქართველოს არ აქვს ინციდენტობის ისეთი მაღალი მაჩვენებელი, როგორც თურქეთს და დანარჩენ 4 ქვეყანას. აღნიშნული ქვეყნების საპროგნოზო მონაცემების გათვალისწინებით ვფიქრობთ, რომ საქართველოში შესაძლოა იყოს მეორე ტალღა, თუმცა ჩვენს პრაქტიკაში მეორე ტალღა ყოველთვის არის ნაკლები ინტენსივობით წარმოდგენილი, ვიდრე პირველი ტალღა. ამიტომ რაიმე საგანგაშოს ნამდვილად არ ველოდებით. რაც შეეხება სამზადის, ჩვენი მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ მოსახლეობა ფლობდეს ინფორმაციას, განსაკუთრებით მივმართავ ქრონიკული დაავადებებით დაავადებულებს და ნებისმიერ რისკ ჯგუფის წარმომადგენლებს, ორსულებს, მელოგინეებს. ისინი ნებისმიერი ჩივილის გამოვლენისთანავე პირველივე საათებში უნდა მიმართავდნენ სამედიცინო დაწესებულებას, იტარებდნენ მკურნალობას, სამედიცინო პერსონალის საყურადღებოდ აქ წამყვანი გახლავთ ანტივირუსული თერაპია და მით უმეტეს ხელმისაწვდომობა აბსოლუტურად ფართია ნებისმიერი მოქალაქისათვის და ამას ხაზი უნდა გაესვას და მნიშვნელოვანი არის ის, რომ გარკვეული მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, ამ ეტაპზეც გრიპის ვაქცინაციას რისკ ჯგუფებისათვის. თუმცა ამას მასიური ხასიათი კარგი იქნებოდა, რომ ქონოდა შემოდგომის დროს. ჩვენთან ყოველწლიურად აბსოლუტურად მზარდი ტენდენციაა გრიპის ვაქცინის ათვისებისა. დაახლოებით მიმდინარე წელს 7000-მდე დოზა გაიხარჯა, რაც წინა წლებში იყო განახევრებული რაოდენობით წარმოდგენილი. ეს იყო აბსოლუტურად უფასო სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში და იყო რისკ ჯგუფის ჩამონათვალი, თუმცა ორჯერ დაანონსდა უფასო კვირეული, რომელთაც შეეძლოთ ესარგებლოთ ნებისმიერ მოქალაქეს. კაპიტან ნინო, თქვენ აღნიშნეთ, რომ აუცილებლად უნდა მიმართონ ოჯახის ექიმებს ადამიანება, თუმცა მოსახლეობის ნაწილი ამბობს იმასაც, რომ აი გარკვეულ პანიკასთან დაკავშირებით ძალიან გრძელი რიგებია ექიმების მისაღებში და ვერ ახერხებენ ფაქტობრივად აი რიგების გამო ექიმამდე მიღწევას. ამბულატორიულ სექტორში ოჯახის ექიმთან ასეთი უმართავი რიგები ნამდვილად არ შეინიშნება. ყველა პოლიკლინიკა ახდენს თავისთან მომართულ პაციენტების, ასე ვთქვათ, გადანაწილებას და ამ რიგების ადეკვატურ მართვას. აი შედარებით უფრო ეს სიტუაცია შეინიშნებოდა დედათა და ბავშვთა ცენტრში და ჰოსპიტალურ სექტორში, ემერჯენსში, გადაუდებელი მომსახურების მისაღებად. ოჯახის ექიმებთან ამბულატორიული მიმართულება იქიდან რამდენადაც თვითონ ოჯახის ექიმების რაოდენობა საკმაოდ ბევრია. ჩვენს ეთერში დღეს ინფექციონისტი ვერ მოვიდა ვერც ერთი, იმიტომ რომ გადატვირთული რეჟიმი გვაქვს, მათ განაცხადეთ და აი ვერ გამონახეს 9 საათიც იმისთვის, რომ მოსულიყვნენ და ესაუბრათ ამასთან დაკავშირებით. კაპიტან რუსუდან ვაქცინაციასთან დაკავშირებით ჯერ ერთი რომ ყველასთვის არ იყო უფასო არც წელს და მეორეც მოსაზრება იმასთან დაკავშირებით რომ უკუჩვენებები აქვს ვაქცინაციას და არა მხოლოდ გრიპის ზოგადად ვაქცინაციას გარკვეული სეგმენტი ეჭვის თვალით უყურებს. დღეს აი ახლა ვთქვათ რომ გაიკეთოს ადამიანმა ეს ვაქცინა რა შედეგს მოიწვია? ცოტა შორიდან დავიწყებ, იმიტომ რომ 2013 წლიდან მიმდინარეობს აქტიურად გრიპის ვაქცინაცია და თუ კი შემოსვლის თავში, ესე იგი 4000 ვაქცინა იყო
2013 წელს იყო 51,000 გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა შემოტანილი. სახელმწიფომ უზრუნველყო მოწყვლადი ჯგუფებისთვის ამ ვაქცინაციის ჩატარება უფასოდ და ესენი იყვნენ პირველ რიგში ორსულები, ბავშვები, რომელსაც 18 წლიდან ასაკამდე, ბავშვები, რომელთაც აქვს შაქრიანი დიაბეტი, დიალიზზე მყოფი პაციენტები, C-ჰეპატიტის მკურნალობაში ჩართული პაციენტები, HIV-შიცით დაავადებული პაციენტები, მოხუცებულთა სახლში და ბავშვთა სახლში მყოფი მობინადრეები და მათი მომვლელი პერსონალი და რასაკვირველია ჩვენი ჯარისკაცები, ანუ სამედიცინო პერსონალი, რომელიც არიან აქტიურად ჩართული ამ პროცესებში. აჭარაში აბსოლუტურად ეს ყველა ჯგუფი იყო მოცული და როგორც ქალბატონმა ნინომ თქვა, კიდევ ორჯერ ჩატარდა აქცია უფასო ვაქცინაციის. ამას უნდა დაუმატოთ კიდევ ის რაოდენობა, როდესაც ბენეფიციერებმა თვითდინებით მიმართენ სააფთიაქო ქსელს და შეიძინეს და 10 ვიზიტის შემდეგ ჩაიტარეს ვაქცინაცია. წელს დაფიქსირდა ძალიან საზოგადოებისაგან მხრიდანაც მზაობა საიმისო, რომ გამოთქვეს სურვილი ვაქცინაციის ჩატარებისა. საქმე იმაში გახლავთ, რომ ვაქცინების ხარისხი არის იმდენად მაღალი, იმდენად ეფექტური, რომ არანაირი ეს არის ვაქცინა ქალბატონისგან ყველა ტიპის ვირუსზე თუ აი თქვა ეგრეთ წოდებულ ღორის და ქათმის გრიპზე? აი სამვალენტიანი ვაქცინა იყო, რომელზეც მე მოგახსენეთ ახლა და თავისუფალად გაყიდვაში სააფთიაქო ქსელში იყო 4-ვალენტიანი ვაქცინა. ვაქცინა ყოველთვის მზადდება იმ მოცირკულირე ვირუსის გათვალისწინებით, რომელიც იყო წინა სეზონში. ანუ წელს მიმდინარე სეზონზე ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევების საფუძველზე დადგენილი ვირუსის მიხედვით იქნება დამზადებული სამომავლოდ ვაქცინა. ანუ სამვალენტიანი ნიშნავს 3 სხვადასხვა ტიპის ვირუსის საწინააღმდეგოდ და 4 კომპონენტიანი ნიშნავს 4-ის. ერთი იყო, რომ ქსელში, გაყიდვაში იყო ჰოლანდიური წარმოების და ჩვენ რაც ჩავატარეთ, ის იყო ფრანგული და უკვე ის, რომ ორსულს პირველივე ტრიმესტრში შეუძლია გაიკეთოს და ჩაიტაროს ვაქცინაცია, ეს არის ყველაზე ნათელი დადასტურება იმისა, რომ ეს ვაქცინაცია არის უვნებელი და ძალიან სანდოობით მაღალი. რამდენად აუცილებელია, რომ ეს შევიდეს სავალდებულო ვაქცინების ნუსხაში? ჯერჯერობით არ არის სავალდებულო ვაქცინების ნუსხაში, მაგრამ სამომავლოდ ჩვენი ქვეყანა გეგმავს გაზარდოს ეს რიცხვი. აი ახლა ამ მომენტში ხვალ ზეგ რომ გაიკეთოს ადამიანმა ეს ვაქცინა. შედეგს მოიტანს. საქმე იმაში გახლავთ თქვენი მედია საშუალებებით და რასაკვირველია ძალიან ფართოდ შუქდებოდა ყველა ის აქტივობა, რომელსაც ეწეოდა საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრები, დაავადების კონტროლის ეროვნული ცენტრი, ჯანმრთელობის სამინისტრო, ყველა უწყება აბსოლუტურად კოორდინირებულად და მოუწოდებდა მოსახლეობას უფრო აქტიურად ჩაბმულიყონ ვაქცინაციის პროცესში. მაგრამ იყო ისეთი შემთხვევები, როდესაც მაგალითად ვაქცინაციაზეც უარი განაცხადეს და არ იყო სათანადო განათლების არ ქონა მიუთითებდა ამას. ან პასუხობს პირდაპირ დაგვიანებულია ახლა ვაქცინა. ახლა რაც შეეხება ვაქცინაციას, დაანონსდა, რომ 3000 ვაქცინა იქნება მოწოდებული მომავალ კვირას. ვაქცინაციის ჩატარებისათვის უპრიანი და საუკეთესო პერიოდი გახდათ ოქტომბერი-ნოემბერი, იმიტომ რომ პერიოდი, როდესაც უნდა გამომუშავდეს იმუნიტეტის დაახლოებით 15-20 დღის შუალედია და ერთადერთი ისა, რომ ეს ვაქცინა, რომელიც ახლა იქნება შემოტანილი, მიზნობრივად იქნება უფრო მეტად გათვალისწინებული ორსულებისთვის და მელოგინებისთვის და რასაკვირველია იმუნიტეტის ჩამოყალიბებამდე მაქსიმალურად უნდა დაიცვან თავი კონტაქტებისაგან და ინფიცირებისაგან. ერთადერთი ეს არის მხოლოდ მადლობა. ქალბატონო ნინო, აქ ექიმები გადაცემის პირველ ბლოკში საუბრობდნენ იმაზე, რომ სჭირდება თუ არ სჭირდებათ ადამიანები ითხოვენ და მოთხოვნა ტამიფლუზე არის ძალიან დიდი. რა შემთხვევაში გაიცემა ვთქვათ დაზღვევისთვის რამდენად ნორმალურია მედიკამენტის მიღება და მარაგი რამდენად არის?
ტამიფლუ გახლავთ ანტივირუსული პრეპარატი, რომელიც ინიშნება გრიპის სამკურნალოდ. შესაბამისად, თუ კი ოჯახის ექიმის ან ექიმის ჩვენება არ არის და არ არსებობს შესაბამის დოკუმენტაცია მედიკამენტის გაცემისა, ბენეფიციარი ვერ მიიღებს მას და ნებისმიერ მოქალაქეს ვურჩევ თვით მკურნალობას ჩაიტარებს. ვერც ერთი მედიკამენტით, არც ერთი და მით უმეტეს ტამიფლუთი, ვინაიდან ეს არის მედიკამენტი, რომელსაც თავისი გვერდითი მოვლენები გააჩნია როგორც ყველა სხვა მედიკამენტს. ამიტომ ნებისმიერ მოქალაქეს, რომელსაც რაიმე ჩივილები აქვს და მას ექიმი გამოუწერს ანტივირუსულ პრეპარატს და მათ შორის ტამიფლუს, ის თუ კი არის რისკ ჯგუფის წარმომადგენელი, ფორმა 100-ით მიმართავს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრს, ხოლო თუ კი არ არის რისკ ჯგუფის წარმომადგენელი, ის რეცეპტის ფორმით, ფორმა 3-ით მიმართავს ქსელურ აფთიაქებს, საიდანაც ხდება მედიკამენტის უფასოდ მიღება. შესაბამისად, მედიკამენტის აღება უნდა მოხდეს ექიმის დანიშნულების მიერ, მხოლოდ და მხოლოდ გრიპის სამკურნალო დამეტავს. საგანმანათლებლო დაწესებულებებზე უნდა გკითხოთ, იყო გარკვეული მოსაზრება, ჩვენ ვნახეთ ასევე პატაიმნაძის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ სრულ იზოლაციაში მაინც ვერ ვიქნებით ადამიანები, თუ თქვათ, აი სკოლების, უნივერსიტეტების ზრდასრულ ადამიანებსაც ემართებათ ეს ვირუსი, გარდაიცვალნენ ადამიანები ამ ვირუსით. რამდენ ნორმალურია ის, რომ თქვათ ვირუსის გავრცელებით, რომ ესე შეწყდეს სამსახურების საგანმანათლებლო დაწესებულებები და ასე შემდეგ. თქვენი მოსაზრება როგორია? ეს ახლა ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა ორი დიდი უწყების მიერ, შესაბამისად აბსოლუტურად ადეკვატურია გადაწყვეტილება, თუმცა ის რომ ერთი კვირით გახანგრძლივდა დასვენებები, ინფექციის გავრცელებას თავიდან ვერ აგვაცილებს და შესაბამისად ყველა ორგანიზებული დაწესებულების პერსონალი, ნებისმიერი მშობელი, ნებისმიერი სტუდენტი თუ მოსწავლე, კარგად უნდა იცნობდეს იმ მარტივ პრევენციულ ღონისძიებებს, რომელიც ელემენტარულად ხელშეუწყობს დაავადების თავიდან აცილებას. ორგანიზებული დაწესებულებები ეს არის ის, სადაც დაყოვნება არის საათების განმავლობაში დახურულ სივრცეში, რაც ხელს უწყობს გრიპის ვირუსის გავრცელებას. ამიტომ არის ყველაზე საშიში ზამთრის პერიოდი, ვინაიდან გრიპის ვირუსს ზოგადად სიცივე უყვარს და ამიტომ მოყვება ის ზამთრის სეზონს. მით უმეტეს დახურულ სივრცეებში დაყოვნება და სიმჭიდროვე მოსახლეობის ერთმანეთთან არის ძალიან მაღალი და ვირუსის გავრცელებას ეს ყველაფერი ხელს უწყობს. აქედან დაავადებების გავრცელებაც უფრო მეტია. შესაბამისად, ეს რომ თავიდან ავიცილოთ, მარტივია პრევენციული ღონისძიებები, რომელიც ხელს უწყობს და რა თქმა უნდა, მთავარი კიდევ გახლავთ ის, რომ ნებისმიერი პირი, რომელსაც რაიმე ჩივილი აქვს, თუნდაც ელემენტარული, ის არ უნდა მივიდეს არც სკოლაში, არც უნივერსიტეტში და არ უნდა გამოვიდეს ელემენტარულად სახლიდან. მაქსიმალურად უნდა ეცადოს თავი აარიდოს ინფექციის გავრცელებას. თუ კი ოჯახშიც გვყავს, რა თქმა უნდა, ასეთი პირი, რა თქმა უნდა, ოჯახის წევრებიც უნდა ერიდებოდნენ მას და ინფექციის გავრცელებისაგან თავს იცავდნენ. ყველაზე მარტივი გახლავთ სველი წესით დალაგება აბსოლუტურად ოჯახური ტიპის, რაც გამოიყენება იმ დეზინფექტანტით, ქლორის შემცველი, რომელიც მომენტალურად ახდენს გრიპის ვირუსის გაუვნებლობას. ხშირი განიავება ეს არის ყველაზე მთავარი და ექიმთან უკვე იმაზე აღარ ვსაუბრობ, ხელის ეტიკეტი, სემინების ეტიკეტი და ელემენტარულად ერთჯერადი ხელსახოცის გამოყენება და ამიტომ ყველაზე მთავარი, რაც რთულდება შემთხვევების და დაკავშირებული არის დაგვიანებულ ექიმთან ვიზიტთან. ამიტომ თუ კი გვექნება პირველივე ჩივილის გამოვლენისთანავე აუცილებლად უნდა მივმართოთ დროულად ექიმს, დავიწყოთ მკურნალობა, დროულად ჩატარებული მკურნალობა, რა თქმა უნდა, გართულებებს აგვაცილებს. მაღალმთიანეთში რა მდგომარეობა გვაქვს ჩვენს რეგიონში და როგორ ახერხებს სამინისტრო, იგივე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი იმას, რომ ვაქცინაცია და თქვათ მედიკამენტების მიწოდება იყოს დროული და პრევენციული ღონისძიებები გადარდეს. ჩვენი ცენტრი წარმოდგენილია მუნიციპალური რაიონული განყოფილებებით, რომლებიც აღჭურვილი არიან ტამიფლუს შესაბამისი მარაგით, ასე რომ იქ ჩვენ მედიკამენტის დეფიციტი ნამდვილად არ გვაქვს. მომართვიანობა, რა თქმა უნდა, და დაავადებიანობა გაცილებით ნაკლებია, ვიდრე ქალაქ ბათუმში და ეს ყოველთვის ასე იყო, როგორც წესი და ეხლაც ასეა. ასე რომ მუნიციპალიტეტების შედარებით მაღალი არის ქობულეთი და ხელვაჩაური, როგორც ყველა ინფექციასთან მიმართებაში და რა თქმა უნდა, ქალაქი ბათუმი. რატომ საიდან არის ეს გამომდინარე, რომ თქვათ მაღალმთიანეთში ნაკლები? პირველი ის, რომ მიგრაციული პროცესები უფრო მეტად გვაქვს ქვედა რაიონებში, ქალაქ ბათუმში და მოსახლეობის დიდი ნაწილი მაინც არის მიგრირებული დედაქალაქში და იქ მოსახლეობის ძალიან მცირე ნაწილია მუდმივად საცხოვრებლად დარჩენილი, შესაბამისად მათ ნაკლები კონტაქტი აქვთ გრიპით ინფექციასთან, თუმცა ერთეული შემთხვევებისა იქაც გვხდება. გასაგებია, მადლობა ქავტორუსუდან, მაღალმთიანეთის ვაქცინაციასთან დაკავშირებით კითხავთ თქვენს და დავასრულებ გადაცემას. წელს
აი როგორი იყო მომართული მოცვა იყო ზუსტად ის რაც მე გითხარით მოწყვლადი ჯგუფებისთვის და შემდეგ ორჯერადი აქცია როდესაც გაიმართა მთლიანად იყო მთელი აჭარა მოცული ისევე როგორც ახლა ტამიფლუთი არის უზრუნველყოფილი პირველადი ჯანდაცვის ჩვენი ცენტრები, ასე რომ პაციენტებს წვდომა ჰქონდათ ვაქცინაციაზე, წვდომა აქვთ ანტივირუსულ პრეპარატებზეც. თქვენი ვარაუდი როგორია, რას ველოდებით თებერვალში ეს ტალღა ქალატებანინომ უკვე ამაზე ისაუბრა. თუ გადავხედავთ ამ კვირეების სტატისტიკა, შეინიშნება ჰოსპიტალური ქსელის თითქმის სტაბილური მაჩვენებელი, თუმცა აღინიშნება ამბულატორიულ ქსელში მიმართვიანობის კლება და რასაკვირველია იკლოს ასწრაფო დახმარების გამოძახებების რიცხვი, რაც მიუთითებს იმაზე, რომ უკვე ადამიანები გარკვეული არიან გეზისაიტკენ აიხონ, რომ ნამდვილად ოჯახის ექიმის სამართავი არის გრიპი და არა სასწრაფო დახმარების ექიმის. ეს უპირველესად. ტენდენცია შეინიშნებოდა კიდევ იქეთკენ, რომ პაციენტებთან რაოდენობა შეფარდებით თავდაპირველად ბავშვები იყო უფრო მეტი წილობრივად და მოზრდილები უფრო ნაკლები. ეხლა ბავშვების წილმა მოიკლო და შედარებით გადანაწილდა მოზრდილების მიმართულებით. ეს იმიტომ, რომ ძირითადად ეხლა ვინც არის მოავადე და განსაკუთრებით ჰოსპიტალურ ქსელში, მათ ყველას აქვს მძიმე ქრონიკული ფონური დაავადებები. პრაქტიკულად ჯანმრთელი ადამიანი თითქმის ესე იგი თითზე ჩამოსათვლელი არის თუ ისიც იმიტომ რომ დაგვიანებული შემთხვევებია და გვიან მიმართეს დაავადების მეხუთე, მეექვსე და ზოგჯერ კიდევ უფრო მეტი დღის წინ და პლუს ამას მინდა ვთქვა რომ ჩვენ ყველას გვაკისრია მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა. არა მხოლოდ მედიკოსებს იმისათვის, რომ მართოთ ეს სიტუაციები, არამედ თვითონ მოქალაქემ, როგორც ქალბატონმა ნინომ თქვა, ეს ეტიკეტთან დაკავშირებით და პლუს ამას გავაკეთოთ თვითიზოლაცია პირველივე სიმპტომების გამოჩენისთანავე. თუ ჩვენ ამ პასუხისგებლობით მოვეკიდებით, მერწმუნეთ შემთხვევათა სიხშირე იქნება უფრო ნაკლები და ჩვენ უფრო მალე დავდებთ საუკეთესო შედეგებს ერთობლივად და კოორდინირებულად. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნინო ნიჟარაძე, აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე, რუსუნა შავიშვილი, აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩვენ ერთმანეთს პარასკევს შევხვდებით. ნახვამდის.